ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენელთა ინფორმირებისა და სოციალური დახმარების აქცია გრძელდება. შერიგებისა და სამოქალოქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი თეა ახვლედიანი, კახეთის სახელმწიფო რწმუნებულის მოვალეობის შემსრულებელ ირაკლი შიოშვილთან ერთად, სოფელ ლამბალოს, იორ მუღანლოსა და გიორგი წმინდაში ობოლდა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებს შეხვდა და მათ საკვები პროდუქტებისა და ჰიგიენური საშუალებების კალათები გადასცა. ამჟამად ვიმყოფებით კახეთის რეგიონში, ჩვენ ვეწვიეთ საგარეჯოს მუნიციპალიტეტის, მათ შორის იორ მუღანლოსა და ლამბალოს. ამასთან გრძელდება ჩვენი სოციალური დახმარების აქცია, რომელიც გაეროს ბავშვთა ფონდის UNICEF-ის მხარდაჭერით მიმდინარეობს და გამიზნულია ამავე რეგიონებში მცხოვრები ობოლი და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვების ოჯახებზე. სახელმწიფო მინისტრის და UNICEF-ის ერთობლივი პროექტის ფარგლებში კახეთის რეგიონში რიგდება შეშემოპირებისათვის და ობოლი ბავშვებისათვის სახელმწიფო ნობათები. დღეს ჩვენ ვიმყოფებით საგარეჯოს მუნიციპალიტეტის სამ სოფელში, სადაც დაურიგდა ბავშვებს ეს სახელმწიფო ნობათი.